დღეს შევიკრიბეთ მთელი ოჯახი, რომ გავაკეთოთ ორცხობილი სახლი. ეს უნდა გამოვიდეთ და უყურეთ. Let's go! ო, ეს იჭმევა? ეს როგორ გიმო? აი შეჭამ. სოლი შეჭამა. როგორ მიგდოდება? ირა გაგვიწყენიან და გაგვენგრა ნახე, სახურავი. Bakers, oh no! It's a competition. საშობაო შეჯიბრია. სალი ნუ ჭამ ყველაფერს. გამარჯობათ მეგობრებო, დიდი ხანი არ გვინახიხართ YouTube-ის არხზე, ამიტომ დღეს შევიკრიბეთ მთელი ოჯახი, ჩემი და თამუნა, ჩემი დიშვილები, სალომე და დემეტრე და კირა, იმისთვის, რომ გავაკეთოთ ორცხობილი სახლი, Gingerbread House. ამ ვიდეოს პირველი ნაწილი ჩავწერეთ ესენი რო იყვნენ პატარები, სადღაც 3 წლის წინ კორეაში სანამ წავედით და ეხლა დავბრუნდით და ჩამოვიტანეთ უფრო დიდი ორცხობილი სახლები. ეს უნდა გამოვიდეთ და Sour Patch Kids-ი და იმისი ორეოსი, ეგეთი ზუსტად. Let's go! დღეს ვაკეთებთ აი მსგავს საახალწლო სოფელს ორცხობილებისგან. ბავშვები ახლა გახსნიან ორ შეფუთვას, ერთ-ერთი არის ორეო და მეორე არის Sour Patch და დავიწყებთ ამ ყველაფრის აწყობას. ესეთი ორცხობილა კაცი უნდა გვყავს, რომელიც არ არის ნამდვილი, მაგრამ ძალიან ლამაზია. ესეც გააკეთებ? ესეც ვერ გავაკეთებ. 3-4 წლის წინ გადავიღეთ პირველი მსგავსი ვიდეო, სადაც ეს პატარა ქალბატონები და კაცუნები ძალიან პატარები იყვნენ. ხო, მერე? პაპას უა დემეტრე. კი ბატონო, და ბოლოს ვიყავს ვირა დანელია, ალბათ ყველა ძალიან კარგად ვიცნობ. ძალიან საყვარლები იყვნენ და ეხლა უკვე გაცილებით გაიზარდნენ და მომკიდებლად შეძლებენ, იმედი მაქვს. წინა ვიდეოებში მე და თამუნა ვეხმარებოდით. ვეხმარებოდით კი არა, ნახევარზე მეტი მე მგონი ჩვენ გავაკეთეთ და ესენი უბრალოდ გზადაგზა გვიჭამდნენ ორცხობილებს. მაშინ ვიყავი მე მგონი 2 წლის და ძალიან სულელი ვიყავი. და იქიდაგე დავდიოდი და მერე იქე წავედი. ირა გაგვეპარა სადღაც, რამე არ გააფუჭოს. ეხლა დაგათვალიერებინებთ, როგორ გამოიყურება ჩვენი შეფუთვა. Sour Patch-ში მოდის ეს პატარა Sour Patch Kids-ის რაღაცები, ეს პატარა ბურთები, ეს აისინგი და პეჩენიები რო ავაწყოთ. და კიდე პატარა დაფა. მე ვარ დემეტრე და რო გადავიღეთ წინაზე ვიდეო ვიყავი 6-5-ის და ბევრი არაფერი არ ვქენი, 53 შეჩხუბე. ეხა უფრო ვიცი და ეხა უფრო მეც დავეხმარები. კარგი, მოდი დავიწყოთ ახლა. ეს უნდა გავჭრათ და მერე უნდა დავაწებოთ ერთმანეთზე და დავამატოთ აი ეს ორი. ო, ეს იჭმევა? ეს როგორ გიმო? აი შეჭამ, არა? შეჭამ. ბოლოში აი შეჭამე. აი ესა? ხო. აი დინარე დეკორაციისთვის არის. შეჭამე. აი, აფიჭამა შეიძლება. სოლი შეჭამა. ძალიან ცოტა შეჭამე. აი შენ გაიზარდე და კიდე ჭამ. რატო ჭამს საერთო? ვერ შეაწებებ მე. მინდა და გავსიმჯო. კარგად უნდა გავაკეთო კირა. კირო. ნახე, როგორ გავაკეთე? აი ესე გიჭიროთ და ეხლა უფრო მარტივად გადაგვაქვს. აი გაგრძელე და მერე მიეც. აი ეს. არა, თუ ვერ ვხდები, აღარ მინდა გოცედება. კირა გაგვიწყენიან და როგორ არის ქართული? მე არ კირა, შენ მორთვაში დაგჭირდები, იმიტომ რომ შენ ლამაზად იცი მორთვა. ეს კაია? ოღონდ ჯერ ესე უნდა იწყე. აი ნახე როგორც არის. ვაუ, გოგოებო და ბიჭებო, რა კარგი სახლი გამოგივიდა. გაგვენგრა ნახე, სახურავი. გამოცურდა, ძალიან ბევრი წავუსვით. კაი, მოდი შენ აქედან მე აქედან. ძალიან ელა ის ხელები უნდა დაიბარო ამის მერე, კაი? ვაუ. აქ მეტი. პატარა ორეოები. მე მგონი ყველაზე პატარა ორეო, რაც მე ოდესმე მინახავს. Oh no. Oh no. Oh no, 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 no. მე მგონი სალი კი არ ამზადეთ, მე მგონი უფრო ჭამს. ეს რა ჭამს სალომე. შენ მოაკვიჩე? კაი, ერთი კერპი შეგიძლია გახსნიჯო. კაი. აი ეს გატეხილი გაგესინჯა. კაი, ცოტა. არა, არა, შენ არ შეჭები, გიხოცები, გიხოცები. კაია რომ ნინა აქ არის. გამოვიყენე ერთი ბურთი for the doorknob. მანახე აბა, შემოატრიალე. უა, რა კაია. ხო, კუღმა გაქვს ძირი, უნდა ამოგეტრიალებინათ. ბავშვებმა დაამთავრეს ეხლა. ჩვენი ორეო სახლი დგას და ეხლა უნდა დეკორაციებით გავაფორმოთ. ეს რა არის? ეს უნდა გავაკეთო. ახა? ხო რა, შემოვა. გინდა დაგიჭრა გინდა მთლიანები დააწებე. რატო ჭრით? მთლიანი გავუკეთეთ, ხო? მთლიანი. ვაუ. მთლიანი ორები გავუკეთეთ. გაიქია. Bakers. Oh, bakers. Oh no. Oh no. არა უშავს. არა, რა მოხდა? არა უშავს, გასწორ. არა უშავს. სალი, ვაუ, თქვენ რა ფერადი არის? Is it a house or is it a cake? სალი, ნუ ჭამ ყველაფერს. აუ, არა უშავს და? არა, ძალიან კაია. რა ნამდვილი კონტესტი არა. მოი ახლა ეს სკოჩი მოვიტანოთ. Okay, this is my final. მე მგონი როჩი. დახუცა დეკემბერსა ალილო. ქრისტეს იშვა ბეთლემსა ალილო. კიდე შობა და ახალი. კიდე შობა. პაპასკუების და დანელიების ოჯახი. და ჩაჩუების და ოჯახი. ჩაჩუების. ესეც ასე მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ჩვენი საახალწლო სოფელი, რომელიც ჩვენს უკან არის გაწყობილი. და თქვენ დავიწყოთ ჭამას. ბედნიერებას გისურვებთ, სიყვარულს, სიხარულს. მომავალი წელი იყოს ჩვენთვის უკეთესი. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, რომ გვიყურეთ. დაგვიწერეთ კომენტარები ამ ორი სახლიდან, რომელი უფრო მოგეწონათ და ნახევრად განადგურა უკვე დემეტრე. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი გვერდი და ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ! Hello!